მერის შენობის გასხვისების საკითხზე მსჯელობა საკრებულოს ხდომაზე ხმაური მოჰყვა. ქალაქის მერმა განმარტა, რომ შენობის ეკონომიკის სამინისტროზე გადაცემას საკრებულოს 2/3 თანხმობა სჭირდება, ხოლო ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი გიგა შუშანია ქალაქისათვის მნიშვნელოვანი შენობის გასხვისების საკითხის თბილისში გადაწყვეტას აკრიტიკებდა. ამაში ერთება საკრებულოში 2/3 ხარდაჭერა და საკრებულოს ესეთი გამოსულობა და ძალიან კარგად ვიცით ამე ყოფილი საკრებულოს დუბოვა ეს ერთ არ გამოსულა ბაკი გასამოსულა მაგრამ გამოვა ხოლმე ხარდაჭერა ნუ უნდა გამოსულა არ დაფრენ ყველი გუბის არა საკრებულოს პრობლემა პრობლემა ერთმანეთს დავარო ზერო რატო აქვს ფოსაკრებულოზე რომ გასულა სადაცა ეკონომიკის სამინისტროს ეკონომიკის სამინისტროს ეხება არ გამოაცხადა ეკონომიკის სამინისტროს აცხადა გამოაცხადა საშუალებით და ხომეთ განვითარების პარტნიორებს, მათ შორის იუსაიტს, პუშმანს, რომ დაეწყოთ მომზადება ამ შენობის საინვესტიციო პაკეტის მაღალ დონეზე. ისე როგორც ამ შეერთებით ამ შენობას და ეს ხალხში მულტიფუნქციური შენობის ხელმძღვანელი